Hadi de şimdi akşamda Tavroba masa muşağı oldu. Romeli'nin tavroba mıydı? Ben yap gazetim tavroba. Uzda otu çeliye atıp tavroba istedim. Hadi kankale, bir çöre. Valla kankale, şeyde ramak sakankalı. Ramak şeyde sakankalı. Kankale, bu kankale. Maskara yıkayıp da maskara darçı samtuk. Valla barak yakla. Arar isa. Bir şey de barak yakla. Şengel de barak yakla, değil mi? Valla barak yakla. Kargin de akla, fet sabuban yak. Aki mazı. Akla. Ar, modi yakla, modi yakla. Kargin de. Akla mazı. Kargin de. Არ ვიცი ბიჭო და ამიტომ ეს თუ არ იცი არ გადამიო რა გინდა მინისტრად ხარ ეს თუ არ იცი მინისტრი რატო ხარ დიმა მამუკარიშიძემ რა წაის უნდა ვიცოდე რატო არ ვიცოდე არ ვიცი ფორმირებული პირველად ქართულ პირველად სატელევიზიო სიტყვაზე არ მომისმენია ძმაო არ იცი ძალიან კარგად იცი შუშ ბიცა ვარ არ მომისმენია თუ არ იცი დიმა ეს არ იცი მეტე მითხარ შეშენილა ხარ ხო მინისტრი ხარ განათლებს აფხაზეთში რამდენმა დევნილმა აფხაზეთთან დევნილმა ჩააბარა უმაღლეს სასწავლებელში 84-მა ეს გალის რაიონი და აფხაზეთთან დევნილმა რამდენმა ჩააბარა ეგ არ იცი შენ როგორ არ ვიცი არ იცი არ ვიცი მიგითხა რა ვარ მე ვიცი შენი პასუხი ვარ ოფიციალური წერილი რა არ იცი ეს გიწერია წერია გაცო ეს რაც პასუხი გამეჩი გაჩვენე სად მიწერია მე გაჩვენებთ აგერაკო რა სა იბატონო საი შენი სამინისტროს ოფიციალური პასუხი გაქვს რომ ჩვენ არ ვიცით წელიწადში რამდენი დევნილი ახერხებს უმაღლეს სასწავლებელში ჩააბარა როგორ გია 800-მდე რა 800-ზე რატო იტყუები დიმა 800-მდე კარგი რა მე მგაუნები მეთქი მაგო არ ახარ შენი ოფიციალური პასუხი გაქვს ხო კარგად ისნობ ძალიან ახლოს ხო ზურაბ ჩიქოვანმა დაწერა სტატია გაზეთში ვიცი ეგ სტატია ხო ვიცი ეგ სტატია რა უთხრა ეს 100-ზე მიხრა ხო რატო არ გასაპასო შენ მომთავრობის თავმჯდომარემ თუ მართალია მე უნდა გამეცემ ეს მაგება შენ იმთავრობაში ხარ მერე რა მე უნდა გამეცაპასოზე შენ რას ფიქრობას არ გიმდა რუსე რას ფიქრობ შენ რას ფიქრობ რას ფიქრობ რას ფიქრობ რუსეთზე რას ფიქრობ რუსეთზე რას ფიქრობ თუ არა
არ ვიცი. ხომ არა, არ კითხე. სურაჩიკოვანი ეს პატიოსანი ექიმი კაცი. შენ მეგობარია, სურა არის შენ მეგობარი. კაც ამბობა, ეს კაცი ამას ამბობს. მერე დაგირეკავ, მერე. ის შუმწარი დედა კიდე ამბობს და მითხრაო დაივიწყეო შენი შვილიო. რომელი შუმწარია? აი ის რო არის აი ის საწოდავი ქალი რო არის, კაცო. გამარჯობა. გამარჯობა. მეგობრებო, მე მითხა ყველას გთხოვოთ, რომ შეგვყავთ დღეს საზეიმო ღონისძიება უნივერსიტეტში. თქვენ მესმის რომ არასამთავრობო ორგანიზაცია ბრძანდებით და ძალიან გთხოვთ, რომ ეხლა უსროფთის მაგას ჩავატაროთ 7 მაისში. ოხას პატარიას უსროფთი როგორც თქვენთანაც არ გაინტერესებთ გამოფენა? არ გაინტერესებთ გამოფენა? ჰა? რას ნიშნავს არ მოინტერესებს? არა, რო არ თვალიერებთ. თუ არ დავთვალიერებთ. არა, არ დავთვალიერებთ. არა. ძანდით ახლა. დავთვალიერებთ. არ გაინტერესებთ აფხაზეთი, არ გაინტერესებთ სოხუმი, ხო? კარგი გასაგებია. კი, კი, საჭიროა, საჭიროა ეს. ის არის პოლიტიკური პირი, არ არის ეს განათლების მინისტრი მარტო. Supozitsiya gaqeta 100%. Ken mitkhari Georgievskis lenti rato gaushvi Abkhazetis televiziit. Me gaushvi. Shen gaushvi zustad. 10 mayis rato gavida shen ragatsine. Ragatsine. Ramas khebas ragatsine NTV-s korespondenti khar da gadasem informatsias kats. NTV-s korespondenti ar unda khondes. NTV-s korespondenti martva ar unda khondes. A etnia shen sautsa. NTV-s korespondenti khar 25 tselia. Zega ubedureba. O, atadi motsil, atadi shen samshobulosh. Kadamen arar. Alar sham samshobustvis, sis kadamenia. Alar samshob. Alar, rasda jipiri, ara. Es ari kartuli mitsatsqali. Okusa, Putini ari okupanti? Aris. Kuleli aris? Aris. Kartulebis kuleli ari, genotsi chai. Zaneba misa ki? Zaneba misa, anu genotsidia, kho? Ki batono. Mere, Irimi ari Ukraina. თქონდა არის უკრაინა. ხო აბა რატო ჭიკჭიკებს ხანერეცი? ვინ ჭიკჭიკებს? ვინ ჭიკჭიკებდა ბიჭო? ეს ერთი ლაპარაკი. ბიჭო, კი არა, ხმას დაუწიე ზე მართლა. ხმას დაუწიე კი არა, მართლა ის ხარ გონ მე თადგილა. მეტი საქმეა, მეტი საქმეა და პუტინის შნირემა. მეტი საქმეა და პუტინის შნირემა მე ლაპარაკონ აქ ეგრეთ. ხოს დაუწიე. მე პატრულს გამოვდა. ვინა ვარ? ვინა ვარ და საქართველოს მოქალაქე ვარ. საქართველოს მოქალაქე ვარ. აბა რას ვიზა ბიჭო, კანონს არ ღებს. შენ ადვოკატი არ ხარ? კანონს არ ღებს შენ. რას დავარქვია კანონი? დაარქვი. რას არ მოკრებოდი? დაარეკე მიდი. დაარეკე შენ შენ ღარიბაშთა დარეკე მიდი მოიყვანე მიდი ეგ არის თქვენი ფარველი ივანიშვილი და ღარიბაშვილი მიდი მოიყვანე აქ ვერ გაჩერდი აიღე ნუგზარდა ამოიღე და შენ პუტინს გადაეცი აი ენტევეზე ვისაც ხო ის რო უყურებენ იქ რუსები გადაეცი რომ მალე აი ეს კრემლი თავზე დაემხობა რო ის ხელი გაწიე ხელი მიშა მოიყვანა ხელი გაწიე მიშა მოიყვანა მამას კიდევ მოვაკიდე მიშა პუტინს ამ ელაპარაკი პუტინზე მიშა მოიყვანა არ მოიყვანა მიშა დღესაც ებზუს ხარ მოხალატე მოხალატე ყველაი მოხალატეები მალე ის მეტი ხარ შენ დაიმახსოვრე არა ვარ მოხალატე ხა არა ვარ მოხალატე ატრული ამიჩვა არის ჯიჯებო ხელები არ მოგალათ არ მოგალათ ხელების გარეთ გავა
Kargit kira ama tabi gagman da burada zaten arunda vacacan oda kaçıyor. Üniversitede sadece arunda iyi konga dolu. Çamı, 30 milyon da rast çamı rasta getirme nariciyim. Nerede polisye novides? Polisye sen zıtkı diğiyes. Daha güçlü zamat kan. Ha mukallata bir bizgan da kamp ediyorlar bizgan. Kargit kira, kol kan unda bir kuyruk kaçıyor. Başlıyor, bunda hiç öder o eseri mukallata bir yarıyor. Abkaz etiz galat rebis ministre yarı mukallata, unda hiç öder skoylam. Sokumuz üniversitede student obam. Mat şoris. Ben kopyalı, kalmadın o diyeyim.